ორმარილი, აი არნახული იმერული, ხო იცი? ყველაფერი უნდა, ყველა უნდა გამოიტანოს თუ რამე აქვს ოჯახს და ამ მეზობლებმა თავისი უნდა დაამატონ და იქ პლუს სესხიც უნდა დაამატონ, ქორწილი მიდის რაღაცა, საცაული. საოცრება ხდება. საოცრება ქორწილი მიდის, დარბაზი განათებული რაღაცა, თავიდან რომ შევედი დავიბენი კაცო. ხო და ქორწილი მიდის და ვიღაცა აი სოფლის სუფრის ბოლოდან, აი ხო წარმოგიდგენია ეხლა ერთი 2 მეტრა და 20 გამხდარი ხმელხმელი ქართველი, აი მაგარი გასმა, მაგარი ქართულით, აი ესეთი მოდის ბიჭო ღიმილით უყურებ და მაშინვე უნდა შეგიყვარდეს რა. ხო. პერანგი რო აქვს რა, პერანგი რო აქვს გატკიცინებული, აი ბუზო შუაღე რო გაწყვეტს რა ეს აი რა აღარი. შარვალ კოსტუმი ეცვი ვერცად ვერ იყიდი, ვერც ჩინელებში. ხო და მოდის ეხლა გასმით მოდის, აი სასწაულად მოდის ბიჭო და მომღერლებთან ხომ მოვიდა ზოგი ეხლა დორს უკრავს, იქ დუდუკი უკრავს, იქ კლავიშია ჩართული და ისეთი მაგრად მოდის, არც პატარა ნეფიონისკენ არ მივიდა. მომღერლებისკენ მოდის პირდაპირ და ეხლა რა უნდა იფიქრო? 100%-იანი შაბაში უნდა მოქცეს. რა ამნაირად მთელი ქორწილი გამოიაროს ეხლა. მუსიკაზე 10 ლარს და 20 ლარს ხო არ დააგდებს, ერთი 100 დოლარიანი სულ მინიმუმ, ან ევროში მაინც იქნება და ვიცით რომ კაი ჭენჭიანი ქართული იქნება რა. მოვიდა დადგა თითის წვერებზე ესე თავი დაგვიკრა ესე გემრიელად. არ გააჩერო თორე დედა გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.